მოკლედ, ჩემი ის დამრჩა ზემოთ. კეხას მოდბლი და მართვის მოწმობა. ბაზარში მივდივართ, ხო და მე და იქ მივდივართ და ევამ თქვა მეც მინდა წამოსვლა და ვიკას არ უნდოდა რომ წამოეყვანო, შენ სახლში იყავი და რაღაცა და ევამ იმენა მიაწვა ბოლომდე მეცვე წამოვიდეო და ნახეთ. ევა სად მიდის? ბაზარში მიდის? ბაზარში? უწიო? აი ესე. აი ესე წავედით. სამგორის ბაზარში მივდივართ დედა ეხა ჩვენ. უნდა ვიყიდოთ საჭმელი. ვიკა შენ არ მჯდარ ხარ, შენ ხო ჩემ მანქანაში ეტყობა. რაღაცა ყველაფერი ჩემზეა ისევ მორგებული. შავ ჯექი, მაგრამ კაი, არ გამიწევიო. რუშნიკი დაწიე? არა, ისე მივდივარ, რაც უნდა დაწიო. ო, მახსოვს რომ არა, ბოლომდე არ ჩაუწევდი ხო? შეწეულია ბოლომდე. მომენტი, მაგრამ შენ არ გექნებოდა. თქვენთან არაა მგონი ეგრე, თუ თქვენთანაც არის. ანუ აი კახეთში ჩვენთან არის ძალიან პატარა ბაზარი რა, ბაგოდეხში. და დიდი ბაზარი კაბალში, ანუ არის ადგილი, სადაც არის დიდი ბაზარი. ოღონდ ტანსაცმლის კი არა, იმე საჭმლის რა. აი საიდანაც მთელ კახეთში მოაქვთ ყველაფერი რა, პროდუქტები. ცხრიდან დაწყებული, ყველი. ამას კუდი წამოუღე ამბავს? აი ჩემი წამოვიღე ამას დავხმე. ხო და ისა, მისმენ? ხო. ხო და იქ უნდა წახვიდე მანქანით, ანუ ლაგოდეხიდან იქ ფეხით ვერ წახვალ რა. ხო და ბებია ჩემი რომ მიდიოდა ხოლმე ერთი რამდენჯერმე ვიღაცის მეზობლის ნათესავის ნაცნობის ვიღაცის მანქანით. გარშა აქ დუდი რაღაც. სად? კაი წადი. აუ რა ბედნიერი ვიყავი, იცი, მეც რო წამიყვანა მანქანით კაბალში, აუ ვათვალიერებდი სახლებს, ამას, იმას. ისე მიყვარდა, ვგიჟდებოდი. კაია. ხო და ეხა ევას რომ მოუნდა, გამახსენდა ეგ რა. მე როგორ ძალიან მიყვარდა. ბავშვმა ეგეთი რაღაცები თუ არ გამოცადა. შენ პარკინგის ნაყირი გაქვს, ხო? ვერ იმას იზამს. ის პარკინგი მაქვს. ხო, არა, ზონალური არა ამან. ხო. აბლა ჩავიდეთ უნდა მაინც ხო იცი ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ იქ ახლოს რო იყოს მანქანა, რაღაცას რო იყიდი რო ჩადო. ეხლა საიდან ჯობია რომ წავიდე, ზევიდან თუ ქალაქით? მაინც ზევიდან ჯობია. ზევიდან ჯობია? იმიტომ რომ ქალაქში მაინც ცოტა საცობი მაინც არის. ცოტა არის, ნუ არის მაინც. აი ურიდიათი წავიდე ჩვეულებრივად. სტანდარტული გზა. სადა დგას? ნელა, ნელა, აქ ცუდი გზაა რა, მე კარგად. აქაც მოუჭრიათ. აუ, ეხლა რანაირად უნდა ნახე, ჯერ ზემოთ უნდა ავიდე და მერე უნდა მოვხვიო. რატო აყენებენ ხოლმე მანქანებს აი ესე? აუ, გასასვლელი ხო დატოვა. ელექტრობით არა. აი, იქ აბა შეხედე, არის ხო ისა ბენზინი? პირველზე ცოტა ზემოთ არის. კი, კაც 10 ლიტრი ასკია. ევა, ბაზარში მიდიხარ? რა კარგია. შიგნით ვაფშე ერთად ცოტა დასაფასებელია, თორე არაფერი არაა დასვლილი. ამას არ გადა ამას. აი ადამიანები მე ზებრაზე მოსიარულეებს არასდროს არ იმას. მანქანის მწვანე და ადამიანის მწვანე რო ერთად როა ჩართული ზებრის, აუ ვერ ვიტან ჩემ. ესე იგი ვერ ვიტან. ხშირად არის ხო ეგ? კი, აი ისეთ ადგილებში, აი როცა პირდაპირ რო გადიხარ სვეტაფორზე, მაშინ არ არის. აი მოხვევის ის რო არის, მანდ არის ხოლმე რა, აი თვითონ მანქანა რო უხვევს. ა? კოხტაც ხეთ. ეხა ამას უკვე სანამ ბავშვი პატარა არის, აი ამ ასაკამდე ეხლა ევა რო არის. იქამდე მე ვთვლი რომ ბავშვი ჯობია რომ სახლში იყოს. იმიტომ რომ იტანჯება, წვალობს, დიდიც, პატარაც, ანუ ვერც ემოციას იღებს, ვერც სწავლობს, ანუ მე არ მჯერა მაინც. მაგრამ აი ამ ასაკიდან ეხლა რო არის უკვე, აი ამ ასაკიდან უკვე საჭიროა რომ იაროს, მიიღოს ემოცია, გამოცდილება, ანუ ყველაფერი რა. აუ, ნერვიობ. მანქანას რო ჩაუვდი, არა აქვს ცოტა მოძრავი გაჩერილი დისტანცია უნდა ქონდეს, ყოველთვის შენს მანქანასა და იმ მანქანას. არ მქონდა ხო? ანუ დაახლოებით კარი რო გამოაღოს უცებ მაგ ხელა, ეგ არ თვალით უნდა გაზომო. მაგ ხელა უნდა ქონდეს რომ კარი გააღოს, ხო? ანუ შემთხვევით რო გააღოს კარი, რავი, იქნებ ჩამოდის და ერთხელ მქონდა შემთხვევა, აი არ მქონდა საჭირო დისტანცია და მაგ დროს გამოაღო კარი და წაიღო ჩემი ბაკალორი. როდის? როდის და კორსახი რო დავდიოდი თბილისში. აა. ბაკალოი ჩამომიგდო, ანუ აი ეს სარკე, ხო? ხო, ანუ კარი. ეხლა ჩვენ იქით უნდა გადავიდეთ, ხო? მაგის კარი, ხო, მერე ნელ-ნელა, მაგის კარი მოხვდა ჩემს ბაკალორის. და ჩამო ის ვაფშე ვერც მიხვდა საერთოდ. ხო. ისე გამოაღო და ბაკალორი. და ბრალიც შენი იყო, ხო? იმიტომ რომ დისტანცია არ მქონდა. იმიტომ რომ ყოველთვის გაჩერებული იქნებ კაცის გადმოდის, კარის გამოღება, აი სივრცე უნდა იყოს. იქნება სულ თუ ახლო ჩაუარე, შეიძლება ვაფშე კარი ჩამოხსნა საერთოდ და არ კაცი რო გადმოდის რა დისტანცია. ეგ ყოველთვის უნდა იმას. ეხლა მოძრავ მანქანაში შეიძლება ეხლა მოძრავიდან არავინ გადმოდის, მაგრამ უფრო სწრაფი არის გაჩერებულზე. იმიტომ რომ როცა მანქანა მოძრაობს, ეხლა ხო არ გადმოხდება კაცი, ან რაღაცზე გააღებს კარს და გაჩერებული არის მეტად აპასნი. აა. მაშინ გადმოდის კაცი. ევა, იძინებ? აი. არ დასაძინებლად წამოხვედი? გაანებებ. ხო წამოვიდა. ევიტოა, ევიტო. აუ ეხა აქ იქიდანაც მოდიან აქით მანქანები, ეხა ხო ეს გზა გაიხსნა. რამდენი ხანია გაიხსნა ოღონდ? კაი ხანია. და ძალიან კაია ეხლა ეს გზა განთავისუფლდა, იმიტომ რომ ესა ხო ზედა? ხო, იმიტომ გახსოვს სულ საცობი რო იყო, დაბლა და რაცა წინა ქუჩაა და მანქანებიც რომელიც დადიან ის აქ მოდიოდა და აქ რო დადის ისიც აქ და წარმოიდგინე. ისედაც ხო არის კაუ კატასტროფა, სვეტაფორთან მარცხნივ გავუქრიენ. ხო იცი გახსოვს. უბრალოდ მიხდარი. აქ ჩქარა არ უნდა იარო. აქ არის ძალიან აპასნი ის არის ეს გადატვირთული ეს გზა სულ მანქანები მოძრაობს, სულ ხალხი გადადის და ანუ თან ვინ გამოხდება, თან არ არის ეს არის ეს ცენტრალური გზა არ ქვია ამას, ეს არის ვიწრო გზა. ხო. კი გზასვალვი კი არის, მაგრამ პატარა. ანუ ფრთხილად იარო ნიშნავს, რომ ნელა უნდა იარო. ხო, ანუ მაგას ნიშნავს, ანუ ეს აი უყურე როგორ გამოვიდა. ანუ ის იყურება ეს ზოგ, ანუ ხშირ შემთხვევაში ადამიანები იყურებიან, მაგრამ არის შემთხვევები, რომლებიც ამოდის ისე უაზროდ. და ეგ შემთხვევა რომ მოხდეს, შეიძლება არ გამოიხედოს. ხო, არ გამოიხედოს და ეჯახებით ერთმანეთს და ეჯახე, ანუ იმიტომ რომ ზოგმა არც იცის, ზოგია ეს ნაგლობს, გამოდის და ანუ შენ სიტუაცია უნდა აკონტროლო, ეხლა გზა შენია. აქ უნდა ავხვიე, ხო? კი, ეხლა რო შენ მოდიოდი, გზა შენი იყო, იმან უნდა დაგითმოს, მაგრამ ეხლა რა აზრი აქვს თუ დაეჯახი და რა გეჯახა, ჩემ იძახე მერე. ხო. მე რაც გიშველი ზეგ, ამიტომ ნებისმიერ შენ თუ საჭირო გახდება, შენი გზაც უნდა დაუთმო. ნუ ეხლა ავტობანზე თუ მიდიხარ. იქ არის იარო უნდა შედარებით რა არა ეხა 100 110 წიგიბია იარო. ნუ მანქანა გამართულია. იქ არ გამოგიხდება რა. ქალაქში ზოგადად შიგნით რომ მოძრაობ, ვერსად ვერ იჩქარე, მით უმეტეს ეხლა აქ ნელა გადადი რა ბოლო ღრმია. ვერსად ვერ იჩქარებ ქალაქში ისეთი ამბავია რა, რომ ყველგან. ზემოთ მივდივართ ჩვენ. პირდაპირ ზემოთ. ნახე ის მე რომ მინდოდა თოკა ქვია თან. ზემოთ წავალ, დავალ ბოლო აი აი სვეტაფორთან და აი მახათათი წავალ. ხო. და მერე ისანში ჩამოვალთ. ანუ იქ გადათხრილია და არ ვიცი და ისანთან ვერ ჩახვალ. იმიტომ რომ ახალ გზებს აკეთებენ. ამაში შენ მითხარ. გადათხრილი იყო და აი ესე იმით უნდა წახვიდე აი ვესტპოინტისკენ და აი იქ ვარკეთებთან უნდა ჩაუხვდი და იქიდან უნდა ჩვენი იმიდან. ხო. ხიდებთან ბოლოს აი ჩასაფხური რო არის და აი ეს გზაც გასაკეთებელია, კაროჩე კატასტროფა გამოჩნდა. ხო ვერ ივლის ვაფშე სულ გაუჩენელი. არის ურიდია ზოგჯერ. აუ აი ეს სახლი მოგვეცა. აი ეს სახლი. აუ ახლოსაა გზასთან რაც. კარგი. აი, აბა სად გინდა გადაქაჯული? აი, კაროჩე, ყოველთვის იცი რა არის ისეთი კაი თუნდაც ძალიან ხშირია, აი ქალაქში აქ ნუ ალბათ იმის გამო, რომ ეხლა ქალაქში თითოეულ იცი ფართობის სიმცირის გამო ყოველ ძალიან ხშირი შემთხვევები აი ზედ დგას კაი დიდებული სახლები და აი ზედ გზაზე დგას. აბა სად არის იმხელა ტერიტორია აქ? აი რა. აი ყველაფერს აფუჭე და აი ზედ ტრასაზე დგას სახლი. შენ იქ არ გინახავს ალბათ ჩინეთში და ეგეთ. ფანჯარას ვერ გამო რაღაცა რა ვიცი. ერთმანეთზე როა ყველაფერი. ა სადამ აქვს მაგის ერთი ადგილი თუ მაგას ყოველთვის გავითვალისწინებ სახლის ზედ გზაზე რა თქმა უნდა ჩემი რა როგორ ხმა ჯერ ერთი მანქანები რომ მოძრაობს იმის ხმა ვეჩნად რო გესმის სიგნალი ხმაური მერე ეს მტვერი ფანჯარას ხმა ეს ხო არა ისეთი აქტიური ქუჩა. რანაირად არა სერიოზულად აქტიური ქუჩა კი ძალიან ეხლა ცენტრალური გზა რაც ავით არა მაგრამ აქ სულ ნახე სულ მანქანები დადიან. აი აქ ბავშვი არ დააწინა. ბავშვი დახტის ზემოთ დახუჭავს ევა თვალს. შენ მოძებნი ყველაზე დიდი ამქას აქ დროს. ავაცილე. ცოტა მიაწექი გაზს, რომ ძალიან ნელა მიდიხარ. ძალიან. აბა არ ვიცი ეს გზა რა, მერე ეს იამკები როა? აწი უკვე აღარა. მერე დამციმი. აწი უკვე აღარა. ის იამკები, აი ბოლოსკენ უფრო ქუჩნები. ანუ ბუგაროკები გაიჩითა ეხლა აქ ნელა გადა. ან ეს ახალი. ხო, ანუ აქ სპეციალურად გააკეთეს. ძალიან ძალიან ჩქარადია, ხო? ხო. ძალიან ჩქარა ჩამოდიოდნენ ზემოდან მანქანები. აი ძალიან დასახლებული ადგილია ეს და ვიღაც შეანებდი, შეანებდი. ანა აჩქარე ის ხუთზე კი არ ზიყვარ. ისტი მანქანა მე. აჰა. დავზღი. იმა გაიცინა? იცინი ეს გას. ანუ იმას ეცმის რომ ხუმრობ. ვაიმე შენ. რაღაც დააძინა, დაიძინა, არა გაიღვიძე რა. კაცი ოქში ცურავს შენ. ო არა, ეხლა უცხო გზაზე ჩქარა წავალ, ბებია მაგისამ წავიდეს თვითონ. მე თავის მოკვლა არ მინდა. არა, აქ ვერ მოკვდები ასეთი ზიანი. ასეთით არა ჩქარი, მაგრამ აი ეს მაგარა რომ მიაწვე მაინც არ მინდა. არა, უფრო ჩქარა მიდის ეს შენ აქ გაზს არ აჭირთო, აღარ მიდის. ხო რა მინდა, მაგრამ რატო წითელი ზე დგას, რო გაიქცეს ეხლა. ეხლა მივალ მიუდგები გოხდათ. მიუსიგნალე. გამარჯვებას ვეტყვი. აა, თავს იკლავს, აბა სად წავიდა? მარცხნივ ვიცი, ეხლა გასახორებ. და მერე ვიცი თქო. მარჯვენა მხარეს დაიჭერ სვეტაფორ და ვიცი, გახსოვს იმ კაცს გულდი რო ქონდა წასული. იქით ამ აი შენობების მხარეს დადგები იმ ზოლში. აა. ეს კაცი მე ვერ მაფასებს. აგე მიდგას წინ. მერე, აბა, აა რა გააკეთე რო გაჩამიქრობე. წავიდით, წავიდით. ეს იმის ხმა იყო, ხო? რავი, ეხლა ამ ზოლი დაიჭირა მარჯვნივ. ჩართე. ეს ჩვენ გზაზე მიდის. გადადი. ო, რა მომქარები ყავს? ხო, აქ სულ საცობი არის ხოლმე აქ. აი ამ სვეტაფორთან. ეხლა ეს ცოტა აი ზემოდან იქნება. ამ გზაზე ძირითადად რაც არ უნდა წაწუნებ იყოს ეს გზა არის ნაკლებად საცობიანი. მე სანამ აი არ ვიტყვი, აი შენც და კოტიც სანამ არ მეტყვით რომ ნინი ვირტუოზულად ატარებ უკვეო, იქამდე მე ჩქარა არ მივლი. არა, ჩქარა განა ნელა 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 აუ მანქანას არ ნელა კაცო, აი რა გიხარი? და ფულები უნდა მერე კეთება. მე იქა გამიგე. ისედაც ის გასაკეთებლები გვაქვს, ის არ გაგიკეთებია. ყველაზე ცუდი არის ეგ მანქანისთვის. ხო ანუ კაროჩე მაგას აი თავდაჯერება პრაქტიკასთან ერთად თავდაჯერება ნელ-ნელა გემატება. თავდაჯერება კი არა. რასაც ყველაზე მეტად მივაწვევი, მაგრამ ვიცი რომ იმ გადამწყვეტ მომენტში ეხლა ჩქარა რო წავიდე, რეაქცია არ მექნება რა. ყველაზე მეტად შენ გრძნობ მანქანას, აი რო ვზიხარ და აი რო იყიდე მანქანა, არ იცოდი თავიდან კარგად, მაგრამ რო ვზიხარ და შენ ყველაზე მეტად შენ გრძნობ რა დროს, როგორ, რანაირად, როდის შეძლებ უფრო, აი შენ გრძნობ, სხვისი თქმა არ გჭირდება. მე ეხლა თავიდან ვაფშე არ ვიცოდი, მერე ცოტა ვიცოდი, ანუ რაღაც დონეზე, აი ჩვენ რო შევხვდით რა დონეზე იცოდი? არა, შენ რო შევხვდით, რაცო მაშინ შენზე უკეთესად ვიცოდი. მაშინ ვიცოდი, უბრალოდ ქალაქის, არა, ქალაქის ტარება სხვა არის. იმიტომ რომ აქ წესები აქვს სხვანაირადაა დახაზული რაღაცა. ძალიან ბევრი, მაგალითად, იქაური კარგი მძღოლი აქ ჩამოდის მანქანას აყენებს და დადის ავტობუსით, იმიტომ რომ გზები არ იციან, დახაზულია აი აქ, ეხლა იაროს და ჯარიმები აიკიდოს, რა თქმა უნდა. ძირითადად ხო, მაგრამ ხო ვერ ისწავლის თუ არ იარო. ხო, მაგრამ იშვიათად ჩამოდის ეხლა ის კაცი ხუთ წელიწადში ერთხელ და მაგიტო აქ ყველაფერზე ჯარიმას გიწერენ, მერე ელემენტარულს დაარღვევ, ან პატრული აგეკიდება, ან ვიდეოჯარიმა რა. რა გინდა ეხლა მე ისე ვიცი გზები, რომ კაროჩე რაღაცა ეხლა სულ მეძებ, აი თბილისში კიდე შიგნით ისეთი ტოჩკები გამოჩნდეს, რაც არ ვიცი. ანუ ჯერ შეიძლება კიდე იყოს პატარა ტოჩკები არის. ხო. შენ მანქანა ყველაზე კარგად ისწავლე მაშინ, როდესაც აქ დაიწყებ. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა თბილისში მანქანაზე რო დაჯდები, აქ რო დაიწყებ ტარებაზე, ეხლა ტაქსაობას რო დაიწყებ, ნუ მერე ანუ ეხლა აი სამი წელი უკვე, თითქმის სამი წელი გავიდა უკვე, რაც აქ დავდივარ. ესე მივდივარ ხო პირდაპირ? პირდაპირ ჯერ. ეს საფრთხეა, რომ რა მერე რაღა ეხლა მერე შეგიძლია თქვათ ამ ამან, ხო? ეხლა ვიცი მანქანა ვისწავლე. მაგრამ იქ მანქანა გამოდის იქ. მაგრამ სიფრთხილე და აი ეხლა აქეთ შედი მარცხნივ. ეს იქით. უკვე აბლაბავისკენ ჩადიხარ, აი ამითი. დაბლა სანაპიროზე. მაგ გზით. აი ერთადერთი ვარიანტი რომ მანქანა მანქანა ისწავლო, არის ის რომ ისა რა ქვია, იარო, ვერ რჩება მეტი. აუ, აი იდეალურ, აი ეგ არის ზოგადად ნუ ყველა საქმეში საქმე რეალურად შენ უნდა აკეთო რომ ისწავლო და მანქანა კიდე ერთ-ერთი ისეთი რაღაცა რა, ნუ ერთხელ და ორჯერ და ათჯერ გეტყვის ადამიანი რაღაცა ჭკვიან რჩევებს მოგცემს, მაგრამ მანქანის სწავლა თუ გინდა მანქანა ისწავლო კარგად, სულ უნდა მანქანაზე იჯდე, რაც უფრო ხშირად მით უკეთესი, ისწავლო მანქანას. მორჩა და გადავა. კი ბატონო. აი იმდენ აი ტარების პროცესში რო ხარ მანქანაზე იმდენ რაღაცას გადაეყრები, იმდენ ახალ რაღაცას სწავლობ, იმდენ შენ ხიფათსაც გადაეყრები, მერე ხიფათისგან აი განმუხტვა სიტუაციის და ეს ყველაფერი გროვდება, გამოცდილება და ნუ რაღაც პროფესორი ხდები. აქ ჩავდივარ თუ? კი, მარჯვნივ ჩავდივარ. ესე ჩავდივარ. აქ პირველად რო ამოვედი, ისე მახსოვს არ გავიხედე იქით აქ, არ მეგონა თუ აქედან იქიდან მოდიოდი. ეს ორფრივია, კაცო ეს გზა. ხო, ეხლა ისე კარგად მახსოვს. ანუ ის ადგილები ეხლა უნდა დაიმახსოვრ მერე, ანუ ახალ ისეთი ადგილები, სადაც რაღაცა არ იცოდი რაღაცა და გადაეყარე ხიფათს, მერე დაიმახსოვრ უნდა, იმიტომ რომ მაგ გზაზე ისე მოგიწევს გავლა და შესაბამისად შენთვის კაი იქნება. ნუ ისეთ გუგაროკზე გადაიარა ნელა, სადაც არ არსებობს გუგაროკი. აღარ არის უკვე. ის ფუჭდება მერე დროსთან ერთად ბრტყელდება. ფუზი არა აქვს. შემდეგ მანქანას რო ვიყიდი, ჯერ ერთი 5 წელი მე ამ მანქანას არ ვიყიდი და როცა ვიყიდი შემდეგ მანქანას აუცილებლად ჯიპს ვიყიდი 4-4-ზე. ხო, ჯიპი კაია ყველა ვარიანტი. აქ ნელა იარე, ხო, ნელა იარე კი არა, ფრთხილად იარე, იმიტომ რომ ეს ძალიან მიხვეულ-მოხვეული გზებია აქ და ვიწრო გზაა გაროჩე და და ზოგი ჩქარა მოდის. ხო, ჩქარა მოდის და ანუ შენ რო მოხვევის დროს იქით პროტივზე არ გადახვიდე. ხო. აუ პირველად რო აქ წამოვედი, რა ვინერვიურე, იცი? გახსოვს? ერთად ვიყავით. აგერ ეკლესიაც აქ არისო რო მეორედ მოდიხარ, როცა შენზე ხარ ისე. ამ გზაში არ წამოსულხარ დამოკიდებლად. მაგრამ ეხლა სულ სხვანაირად მოვდივარ. ანუ ერთხელ რო რაღაცას გააკეთებ, მეორედ იმას სულ სხვანაირად აკეთებ. ანუ რო თუ რამის გვეშინია, თუ რამის გვეშინია, ვაკეთებთ. ანუ მაინც ატყობ რო ცხელა, მაგრამ ისე აღარ ცხელა. რას ეხლა კაროჩე აი სიხარ ეხლა ადამიანი ხარ. აი ადამიანობას გაკარგინებს. კონდიციონერის გარეშე შანსი არ ქონდა. იმენა აი წყაოფლი რა, ხვარა ხვარა. ეხლა ხარ ადამიანი. ეხლა ცხელა, მაგრამ ნორმალურად. ხო აი ეს ეხლა კიდე უფრო ცოტა კიდე ეს სექტემბერში კიდე უკეთესი იქნება. კი, სექტემბერი ვაფშე სექტემბრის ბოლომდე და ოქტომბრის შუა რიცხვამდე არის იდეალური. აი გაშუალეთში ხარ რა, არ არ გცხელა. მთავარია უცებ არ აცივდეს. უცებ არ აცივდება. ოქტომბრის შუა რიცხვების მერე ეხლა უნდა მზად უნდა იყო. უცებ რო დაგარტყა, უცებ რო დაგარტყას ღვიძლში და წამლები გადამოგიწყება. ეხლა ნელა კაი ჯარი მაინც აქედან ნუ გავიფერო, ხო? ხო, მაინც იქიდანაც ესეც ორმხრივი, ეხლა მარჯვნივ ჩაუგდო. ვიცი. ეს არის ყიშის ანუ ქუჩა. გზა მახსოვს. ყიშის ქუჩა. აი ის მთა პირველი ამოსახვევი ზუსტად არ მახსოვდა რომელი იყო. ჩვენიდან ხო ხდები? დალშე მახსოვს. ეხლა ეგეც მახსოვს აწმყო. ხო და ცოტა ხანში დააჩდები ბევრი ხოლმე. მარტო იარე ყველზე მერე. ერთი ორჯერ სამჯერ კიდე გამოყვები. და მორჩა. მეტი ძალიან მეტი არ სჭირდება. ანუ ძალიან დიდ გზებზე ეხლა სადაც ნამყოფი არა ხარ და რაღაცა კაროჩე ვერ გარისკებ ჯერ, მაგრამ საკმაო გამოცდილებაც ანუ რიცი მეშინია, იცი? ნუ ეხლა თუ გაგიჭირდა და რაღაცა არავის გაუჭირვოს და რაღაცა დაჯდები და წახალ ბოლო კაცო. მარჯვნივ ხო და წრესთან მერე, წრესთან მარცხნივ მერე. არც თუ გაუგევრ და ქვემოთ არ წავალ? ქვემოთ არა, ქვემოთ არა. ქვემოთ ის რა ვიცი მე რამდენჯერ ვტაქსაობდი გადათხრილი დამხვდა, მე რო გადათხრიან მერე სამი წელი არ აკეთებენ, რა ვიცი, რას ეძებენ არ ვიცი. იქნება მუხე თქოს რა. თორე კაი იყო, მაგრამ იქნება გააკეთეს, მაგრამ მერე რომ აუ ეხა არ მინდა ეგ გავარკვიო. აი ისე წავალ ხო გვირილასთან? არა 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 არა. აი ესე ზემოთ. ესე და მარჯვნივ მერე. ჯერ მარცხნივ, მერე მარჯვნივ. აა ოკეი. იგი იმაში ორმოში არ ჩააგდო. კიდე კარგად გადავხსნი. ყველაზე დიდი, ნუ სავაცილო. აი ამ გზაზე. ეს არის კაკაბეთის ქუჩა. შუა გზაზე მანქანას ამოწმებს მე და შუა გზაზე. აა თვითონ თავი აქ იმან გადებული ტრასაზე გადამიარებო, რა ვიცი რა. ეს არის თავდადებული. ეს არის თა ეს შევა ისტორიებში. რო გაუხახონებ კაცს თავს. აი ეს გზაც გასაკეთებელია, იმენა დანგრეულია კაროჩე. აი ის არა აქვს. იამკები არაა, მაგრამ აი იცი როგორ არის ესე ბუგაროკებივით არის. და ეს კიდევ საშინელია მანქანისთვის ცუდია ძალიან. მე მარტო ჯერ ერთი ნელა ცუდ გზებზე იმიტომ დავდივარ, რომ მანქანასაც რომ ვსხილდები ყველაფერთან ერთად. აი იარე აბა და დალეცე. ვაფშე თუ გაინტერესებს, აი საერთოდ არ მსხელო. არც მე არ მცხელო. ძალიან კარგა, აი ეს რო ჩაწეულია ის ეს არის ნორმა, ანუ ყოფილი არ მომდის. ხო. ანუ კარგად ვარ რა. კი. ეხლა საით იკავ? წად პირდაპირ. პირდაპირ? პირდაპირ, პირდაპირ. აი ჯერ მარტო ამიტოა კაი შენ რო ხარ, რომ იცი სად რა არის გადათხრილი და მე ხო არ მეცოდინებოდა, პირდაპირ ჩავიდოდი. აუ რამდენი შემთხვევა მქონია აქ თბილისში ხან აი გუშინ არა დაუშვათ არ იყო გადათხრილი, დღეს მიდიხარ გადათხრილი. როცა როგორც უდგებად ისე აკეთებ. ეხა აი მარცხნივ უნდა გავიდე. ეხა მივიდე. აი ეს შავი მანქანა რო ჩავიდა ის. ხო. არა იქ უცებ არ გახვიდე, იქ იქიდან მოდიან. აი სამკუთხედია დაუთმე. ჩემი აი მე ვუთმობ. ეს ცამხრივია. და ეხა წავედი. აი იქიდან ამოდივარ. ეხა იქ მარჯვნივ. აი აქ ხიდის ხო, ხიდის ქვეშ გაძვრები და მერე მარცხნივ. აქ მე ჩემ მანქანით მგონი არ გავძვრავ, ხო? ხო, მერე. ეხა გახვალ მარცხნივ, მაგრამ იქიდანაც შენი აქ გზა შენია. გადი. გადი მარცხნივ. აჰა, და ავალ და გახვალ აი გზატკეცილზე გახვალ ახვალ ეხა კახეთის. ოკეი. გვინდა ესე მარჯვენა პატარა ვიწროებით წადი გზით, მერე იქიდან არ მოგიწევს. მთავარ გზაზე არც გახვიდე ვაფშე. ოკეი. მარშრუტკები დგას აქ ქალაქის. ხო, აი ესე შედი პირდაპირ ეს ხშირად ამ გზით დავდიოდი. ხო? აი ამ პატარა გზით, ხო? ხო, მაგრამ ჩვეულებრივად რა ძალიან საკაიფოა სხვათა შორის. ცენტრალური გზა არ არის და როცა რაღაცა ერთი 5 წუთი გაჩერება გინდა რაღაცა აქ სულ საპარკინგებია და ხშირად იჩითებ. იყენებ ჩრდილში. ნუ მე საპარკინგია, არ ვიცი. დიდი მიწა მოდის ურმე ეს არ აყენებს მოიცა. აყენებს აუ ეხლა გახდა პარიზი შენ ეგრეა მე გადი. გადი გადი. ნახე რამდენი მანქანა აყენებდა. რავი რა ხდება, აი ეს ადგილები შვეიცარიელი იყო. ხა იამ კაი სადღაც არ ვიცი, აი არ მახსოვს კარგი. გაუკეთებ. აი იქ ცოტა და გაუკეთებიანო და ეხა გაიჩიტება. არა არა, ეხა აი ზემოთ იყო, მახსოვს. ვარკეთილთან ყოველთვის ის არის, მზე ასასვლელში საცობი. ჩვენ დაბლა გვინდა პირდაპირ გავდიოდით. ცოტა ბოლო ჩვენზე არ მუშაობს. ეგ წინაზე იმას ვქენი, შენ რო თქვი, დავიმახსოვრე. რომ აქ ცოტა ფორი ჩვენზე არ მუშაობს. რა მარჯვენა ზოლს დაიჭერ და მარჯვნივ გვინდა ჩვენს უშუალოდ შენთან გავიდეთ იქ. სამრეკლოს. იქ სვეტაფორი დააკვირდი, წყვილი ხო გააჩნია. მწვანეა. მწვანე ხო. მე მედია გავასწრებ. გავასწარი. ო, აქეთ ნახე. აქეთ მახსნი დაიჭირეთ შენ ცოტა აქეთ ბასლაინ არ ემჩნევა თორე ყვითელ ხაზს ხო ხედავ? აი ეს ამ ზოლში იდგმით. რო არ გეთქვა ვაფშე ვერ დავინახავდი. ო, იქ მანდ ვერც უნდა გაგედონ და ვერ დაგაჯარიმონ, იმიტომ რომ თუ არ ემჩნევა. აუ, იცი რამდენია? რამდენმა მითხრა, რამდენმა ადამიანმა, აი ზუსტად მასეთებში დამიწერეს ჯარიმები. ანუ ხაზზე გადავიდა და შეიძლება თუ ვერ დავინახე, რა უნდა არ მომეტაო. შეიძლება არ იციან რა, რა ფულს აკეთებენ. გეტყვი ბასლაინის ხაზია, всё მორჩა, ახლა შენ მინდა უმტკიცე ვიდეო ჯარიმა რომ მოგივა, ისა რა სანქცია გადასვამ. დაიჭირე მარჯვენა მხარე. იქით? მარჯვნივ გადადი კაცო მარჯვენა მხარეს და ჯერ ეს შენია, მერეა კიდე ავტობუსის. ეს უხვევს დაბლა და აქ რაღაცზე დგები. ეს იმიტომ რომ იქ მახსოვს რომ ჩვენც ხო უნდა ჩაუხვიოთ. ჩვენ აქ არ უნდა ჩაუხვიოთ. წინ. ხო, წინ. ხო და აქეთაც ვიჭერით, მაგრამ ეს არ მახსოვდა რომ ქვემოთ ხო, უნდა და. ნახე რა ადგილას შევალ. აქეთ ავტობუსი მიდიათ. ავტობუსი და უკვე გასა. რა, ნუ ამოაგდებ რა. ეხა ხომ უნდა გადავიდე იქით? ჯერ არა, კაცო, ის უხვევს ის არის. გეტყვი მე. ის აი მანდ ეხლა ის არის უხვევს იქ რომ ჩამოდგები ის ჩვენი არის პირდაპირ. ხო ხედავ როგორ აიშუშტება. ის არის მარცხნივ ჩადის, თვითონ ტრაფარეტსაც დააკვირდი. ეს მიდის პირდაპირ, ის იქით. ხო. რა ჭირს ამას? რა ვიცი რა ჭირს, შეიძლება უხვევს. აწი შეგიძლია გადახედე, აწი ჩადიხარ ეველეს ქუჩაზე, რა ქუჩა? იქაც ის არის იქნება. ჯერ აი ეს გაიარე და მიუყენე თეთრ მანქანას. ამას? ხო. ეს უხვევს დაბლა. ო, მაგრამ ის მალე ინთება ხოლმე. არა, ვიცი. აი აწი გავა. ჩემთანაც მალე გაინთება. აა, всё, მორჩა აწი გავა. ეხა ჩავალ. აწი რო გაინთება. და ჩავალ დაბლა, ხო იცი სადაც ვაყენებ ხოლმე და იქ კორპუსებთან არის ხოლმე ადგილი. თუ არა და მერე იქ პარკინგზე დავაყენოთ, რა ვიცი. წინ ავს? აი ხო იმის არის უყურე. ჩვენი არა. ზოგჯერ აი ძალიან ბევრ შემთხვევაში ყოფილა აქეთ გავიხედავ ხოლმე რაღაც აი რა რობელებს უყურებ და თურმე ანთებულია კაროჩე. ეს ასიგნალებს ის კაცი ე სულ ხო ვერ უყურებ აი გაიხედავ თავს მიატრიალებ და მაშინა ინთება. იმას რო არ შევხედო ჩემ წინა მანქანა ხო წავა. ხო, მაგრამ პირველი რო დგარ ხარ. აა, ეგ. სვეტაფორზე. ზოგჯერ ის შენი წინა მანქანაც იქით იყურება სადღაც. და თურმე მოგვისტრო ერთჯერ, მესამეჯერ მოგვისტრო. ისიც სადღაც იყო გართული. აი რა ეს სად გადმოდის ეს ხალხი, სად გადმოდის ეს, სად აი ინთება და ვინ არის ეს ჩემი? მე არ ყავდა ასლარიანი და აი მალე შემოდის კანონი, აი ესე უაზროდ გადასვლაზე ადამიანზე? ხო, მწვანეა და გადმოდის, ჩემ დაელოდე შენ თუ და ეხლა რომ მიდიხარ შენი მწვანე ანთებული მანქანით და უცებ შემოგივარდება მანქანაში მოკლავ. ხო და მერე რა აი იდეალურ აი ყველაზე მეტად არ უნდა წახვიდე. ყველაზე მეტად აი ზოგადად ჯარიმების და იმის წერაზე სულ მაქვს გართულება, მაგრამ აი ამაზე ესე ერთადერთი ჩემთვის ეს არის რაღაცაზეც აი სულ არ მენანება. აი მეც რო ვიყო აი ესე უაზროდ ცენტრალურ ქუჩაზე გადავიდე დამაჯარიმე. როგორ შეიძლება რა? ის ხო არა ბოსტანი მოდის ის კაცი 200 და შეუვარდი მანქანას. 200-ით ვინ მოდის კაცი? 200 ეხლა ვიძახი, მაგრამ რომ მიდიხარ 60 არ ეყოფა რომ ჩააძარო. ეს რა სინებება ვერ იქით არ არის საცოლე. წინაც დგას მანქანა. ხო, ჩამოდგა ეხლა ჯაბასი გამართა. გადავასო? ხო, მაგრამ აქ მოდი გააკვირდი. ვინ არის? აქ სასაუბროდ არის, აქ ჩამოხვიდე, უნდა წახვიდე. ა ნელა იარე. და ზუსტად მივესალმები აი ქვეითებზე ჯარიმას. აი, დაიცავი წესრიგი და დაელოდი შენს ზებრას და შენს მწვანეს. აუ, ეს კაცი ლამის წამოწე შუაზე. გადავიდი კაცო, გადადი იქ, ვინ არის ეს შენს? ანუ არ მიაჩნიათ რომ ეს მანქანის ხო არ მიაჩნია და თავისად მიაჩნია. მაგაზეა რომ ბრაზდები მერე. რა? არ არის კაცო, მიდი იქ, მიდი. იქ შევიდე ხო? შევიდე იქ უნდა იყოს წესით, რა ვიცი, სულ არის და ეხლა არ იქნება. იქ უგარო გზე ნელა გადადი. იქ იყო, არის იქაც კი. აი იქ უგარო კი ნელა გადადი. აი იქით არის, ნელა ნელა. მიდი. იქ არის ნელა აი იქ ხედავ. ხო იქ რაღაცა მოჩანს რომ აი ეს არის. აი. აი ესე შევიდე უკვე ხო? კი, შედი აქ, არის ადგილი აქ. ნელა, ნელა. მიდი, მიდი. მიდი. კიდე, კიდე, კიდე. კიდე. კიდე, კიდე. კიდე, კიდე ცოტა. კაი. არ გამოხტო უცებ ეხლა ის ავწიოთ ესე. მოვედით ბაყაყო. ეხა წავალთ და ყველს ვიყიდით. ეთერი ბებიასთან ყველი უნდა ვიყიდოთ. ა წინა მხარე. შენი უკანა მხარეები აწეული. რაო, დაიღალე ესე. არა უშავს, შენ გინდოდა წამოსვლა, ეხლა იარე. ოკეი? ვიყიდეთ ხილი. ხის თხილი და მიწის თხილი. მიწის თხილი ვიყიდე, აი როგორც ამოიღებ, ხო იცი თავის კანში როა ეგეთი, ოღონდ ვიყიდე იმითში, რა ქვია, მოხალული. მივდივართ. ეხლა ყველზე უნდა მივიდეთ ეთერისთან. ეთერი ბებიასთან ვიყიდეთ ყველი. ევამ რაღაცა მარშმელოუები დაინახა და ეგ ვიყიდეთ ევას. ხო და ეხლა მივდივართ იქ მე ბანკში უნდა შევიდე. იმიტომ რომ არ მაქვს საერთოდ ისე. ნახეთ როგორი საყვარელია პროსტო. უზარმაზარი ძაღლები. მწვანე აქვს რა ხო. უზარმაზარი ძაღლები ცხოვრობენ აქ. აჰა. ეხლა ჯერ ბანკში უნდა შევიდეთ და ფული ავიღოთ, საზამთრო ვიყიდოთ და მერე დავსხდეთ პიპიაში, ოკეი? პიპიაში დავსხდეთ. ფენი ვიყიდეთ. იკამაც და ევამაც. ევას მოუნდა და იკასაც მოუნდა და კოკა-კოლა ჯობიაო იკამ თქვა. უკრასკაა კაცო. კაია? აქ ვსხედვართ მე და ევა. ველოდებით იკას. წაიღო, რაც ვიყიდეთ, რომ მანქანას ჩადოს. და იქ გამოჩნდეს. ძალიან გმილურად მოიარა ევიდუნამ ბაზარი. ეხა საზამთრო გადაგვრჩა საყიდელი. ორ ცალ საზამთროს ვიყიდით და შეეგებოთ. ეს ვინ არის? ვინ მორბის?